მოგესალმებით, შემომეგობრე ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო. ეგრეთ წოდებული შეშლილი მთვარის ტარო. ასე თემაზე, კონკრეტული პიროვნება, რომელიც გასულია თქვენი ცხოვრებიდან და ну დაშორებულები ხართ. მაგრამ არ ითვლება რომ თქვენ დაშორებულები ხართ, იმიტომ რომ გეფიქრებათ ორივეს ერთმანეთზე. ანუ ენერგეტიკული ძაფები რაღაცნაირად კიდევ არის კავშირები. ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას, აი ეხლა მენტალურ დონეზე. როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას, მის ფიქრებს, თქვენს ფიქრებს, მის სურვილს, რას ფიქრობს, რას გრძნობს თქვენთან მიმართებაში, რა აქვს ჩაფიქრებული, ისევ დაბრუნება თუ ისევ, აი ესე ცალკე ყოფნა როგორც არის. ვნახოთ. ვნახოთ ერთი რა ხდება. დაშით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს თემა, თუ კონკრეტული ადამიანი კიდევ ფიქრობს თუ არა თქვენზე, როგორ ფიქრობს, რას ფიქრობს, მისი სურვილი და საერთოდ როგორ არის ეს ადამიანი, ხო? ნახოთ. როგორ არის ეს ადამიანი საერთოდ? დავიწყოთ. დაშით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს საკითხი. აჰა, კონკრეტული პიროვნება. რა ხდება მისკენ? კარგად არის კონკრეტული პიროვნება? დიდი ხანია მასზე არაფერი არ გაგიგიათ. ხო. კონკრეტული პიროვნების ამბები ცოტა არ მომწონს. პრობლემები. პრობლემები, პრობლემები, პრობლემები. ეს ადამიანი თითქოს რაღაცა განსაცდელშია. ან ავანტყოფობა, ან ციხე, პატიმრობა. ასეა, ნამდვილად. აბა მისი ფიქრები ვნახოთ თქვენს მიმართ. კვერთხების პაჟი ამოვიდა. მისი სურვილი, ну, რა თქმა უნდა, სურვილი არის თქვენზე ფიქრება. ოდესღაც რო იყავით ერთად და კარგად, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ეს ადამიანი გასულია თითქოს ციხეა თუ ავანყოფობა, რაღაც ისეთი დათრგუნულობა, გაჩერებული მისკენ ყველაფერი, სტაგნაციური მდგომარეობა. დიდ ტრანსფორმაციის პერიოდს გადის ეს ადამიანი, დიდი გარდამავალი პერიოდია, მტკივნეული, მტკივნეული გარდამავალი პერიოდი. ეს ალბათ საჭირო იყო მისი სულიერი განვითარებისთვის ესეთი რაღაცა. თუმცა ზედმეტია ნამდვილად. ზედმეტზე ზედმეტი ჩანს. კოშკი, ამას კიდევ კოშკი უნდოდა. ფსიქოლოგიური პრობლემები. მოკლედ პიროვნება, რომელზედაც ჩვენ ვსაუბრობთ, ვისთანაც თქვენ გაქვთ, კონდათ უბრალოდ ურთიერთობა, ეს პიროვნება არ ჩანს კარგად. მისი ფსიქოლოგიური პრობლემები, მისი სხეულის თუ მენტალური ტკივილები ჩანს აქ. შეიძლება პატიმრობაშია, შეიძლება მძიმე ავანტყოფია. ну რაღაცა, რაღაცა პრობლემა, შეიძლება ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. აბა ვნახოთ ერთი ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის აღდგენა. რას მოგიტანთ თქვენ? პირადად თქვენ რას მოგიტანთ? რატომ იცით? ამ ადამიანს ძალიან ისეთი პრობლემები აქვს და თქვენ რომ იყოთ მასთან, ეს პრობლემები თქვენზედაც გადმოვა. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს. ხარი ხართან რო დააბა, ამ თერსის ის ანზნესა, ხო გაგიგიათ. ვისთანაც მეგობრობთ, ისეთ იმ ბეთს ვიზიარებთ. ხო და ესე ამაზე დაფიქრება გმართებს სხვათა შორის, ეს უნდა იცოდეთ თქვენ, ვისთანაც მეგობრობთ, ვისთანაც ურთიერთობთ, აი მის მასსა და თქვენ შორის ხდება აი ბიოველის აღრევა. გაცვლა, გამოცვლა, ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. ვნახოთ ერთი კონკრეტული პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში იყო, ანუ აი ეს პიროვნება. რამდენად ბედნიერი იყავით მაშინ?
მერვე არკანი. ეს არის კომპარი ურთიერთობა, ეს იყო კითხვის ნიშნებიანი ურთიერთობა. მაგრამ იყო დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული, რომელმაც მოგიტანათ რა ზარალი. ამ პიროვნებასთან ურთიერთობა ეს თქვენთვის იყო ზარალი. შეშლილი მთვარის ტარო, ჩვენ გვეუბნება ძალიან ისეთი ღრმად ფსიქოლოგიური ტაროა, სხვათაშორის ადამიანის ისეთ ღრმა ემოციებს გადმოსცემს. თქვენი მდგომარეობა აბსოლუტურად შებოჭილობა, რომ ვერაფერს ვერ ახერხებდით ამ დროს, გრძნობდით, რომ ძალიან გიყვარდათ. თქვენ ეხლაც გიყვართ, აბა ვნახოთ ერთი. თქვენი ეხლანდელი სიყვარული მის მიმართ. თქვენი ეხლანდელი სიყვარული. ეს ადამიანი. ხო, ხუთიანი ხმლები ამოვიდა. ეს ადამიანი თქვენგან იღებდა ძალიან დიდ ენერგიას. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც გიყვარდათ ის. მე არ ვიცი, ეს რა სადომაზოხისტური მოქცევაა საკუთარი თავის მიმართ. ადამიანი გართმევდეთ ენერგიას და მაინც გიყვარდეთ ის. სასწაულია. აქ ამოვიდა სამიანის თასები. თქვენ გიცავთ თქვენი ფარველი ანგელოზი და ჩამოგაშორათ ეს ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩამოგაშორათ. ის ახლა არის შორს თქვენგან. არ ვიცი, სხვა ქალაქშია, სხვა ქვეყანაშია, თუ ჯანმრთელობის პრობლემამ ჩამოგაშორათ ეს ადამიანი, თუ ციხემ ჩამოგაშორათ. ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარი რომ თქვენ ჩამოგაშორათ სამყარო ეს ადამიანი. რატომ? იმიტომ რომ თქვენ გიფრთხილდებათ სამყარო, თქვენი ფარველი ანგელოზები. თქვენი ადგილი ამ პიროვნების გვერდით არ არის. არ იყო თქვენი ადგილი ამ პიროვნების გვერდით. სიყვარული, რა თქმა უნდა, ჰქონდათ ძალიან დიდი და ეს სიყვარული რისგან იყო გამოწვეული, არ ვიცი, სექსუალური დამოკიდებულება იყო მასზე თუ რა იყო, რა ხდებოდა, ну ეს უკვე თქვენიც. ხო. აი თქვენი მდგომარეობა, თქვენ ასე ვთქვათ, დასტირით ამ ურთიერთობას. Ну დასტირით. ეს არის უკვე წარსულში, ჩვენ ვისაუბრეთ წარსულში, წარსულზე უფრო სწორად. სამყარო მოგაშორათ ეს ადამიანი, გადაიყვანა წარსულში და თქვენ კიდევ მისტირით მას. ხო. აბა ვნახოთ ერთი თქვენი მომავალი ვნახოთ. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი პერსპექტივები ვნახოთ ერთი. თქვენი ფსიქოლოგიური დათრგუნულობა ჩანს, იცით? დათრგუნულობა, რომ ახლა ამ ეტაპზე ისეთი დეპრესია გაქვთ, ისეთი უხალისობა გაქვთ, რომ არაფერი არ გინდა თითქოს, არაფერი არ გახალისებთ. რატომ? იმიტომ რომ გეფიქრებათ წარსულზე, რომელთანაც დაკავშირებულია ის პიროვნება. შეიძლება ითქვას, რომ ეს პიროვნება თქვენგან სერიოზული დონის ენერგიას იღებს, სერიოზული სიძლიერით. და თქვენ უკვე აღარ ყოფნით, ნებისყოფა რომ საკუთარი თავი გააძლიეროთ, საკუთარ თავს შემოუძახოთ, საკუთარ თავს უთხრათ, რომ ამაზე არ ღირს ნერვიულობა. თქვენი ფიქრები და მოლოდინის რეჟიმი, რაღაცას ელოდებით, რომ აი ეხლა იქნება, აი ეხლა დადგება ეს დღე, აი ეხლა მოხდება ეს. თქვენ კიდევ გაქვთ იმედი, რომ მასთან კონდეთ ურთიერთობა, მასთან აღდგეს ურთიერთობა, ან დაგიბრუნდეთ საიდანღაც, არ ვიცი, საიდანღაც დაგიბრუნდეთ ეს ადამიანი. გაქვთ ამისი, თითქოს აი ელოდებით. შვიდიანის მონეტებია ეს. და იცით რა არის, იმედიც გაქვთ და არის შანსიც. არის პერსპექტივაც, რომ ეს ადამიანი დაგიბრუნდეთ. ნახოთ აბა თქვენ და ის, თუ ჩანხართ მომავალში და როგორ ჩანხართ ერთად. თქვენ და ის, როგორ ჩანხართ ერთად მომავალში, ნახოთ. მე-15 არკანი ამოვიდა, ეს არის ძალა. თქვენ აქ ჩანხართ უკვე გაძლიერებული, იმედიანი და რაღაცის იმედი მოგეცათ, სხვათაშორის, არ ვიცი, რისაფუძველზე ვნახოთ აბა ერთი, თუ არის შანსი და პერსპექტივა, რომ ამ ადამიანს შეხვდეთ, ნახოთ. ეს არის ძალიან, როგორ იცით, თქვენი განწყობა, თქვენი მოლოდინი. ეს არის არარეალური.
ადამიანი, რომელიც რეალობას თვალს ვერ უსწორებს. Ძალიან კარგად აცნობიერებთ ყველაფერს, რომ თქვენ მასთან ურთიერთობა უკან გხევთ, რომ თქვენი ურთიერთობა მასთან უბრალოდ არ შეიძლება, რატომ? იმიტომ რომ სიმშვიდეს გართმევთ. ეს ადამიანი არის არაადეკვატური, შეიძლება ნარკომანიც, შეიძლება საერთოდ გზიდან აცდენილი, შეიძლება ლოთიც. Მოკლედ, ეს ადამიანი არ გამოგადგებათ. აქ გამოვიდა მეთვრამეტე არგანი, ეს ტიპი, რომელიც არის ძილღვიძილში, მთვლემარე ფაქტიურად, და მისი წარმატება კი არა და პირიქით ჩაშვებულია, სრული ანარქია, სრული უწესრიგობა. Да, внахот раз მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ. Ай, ეს არის დემონური კავშირი. Ეს არის დემონური კავშირი, სადაც სისუსტეა, ადამიანური სისუსტე, იქ არის დემონიც, იქ არის უარყოფითი ძალებიც. ეს ურთიერთობა არ არის მყარი, მაინც ჩამოიშლება ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. რაღაცა პერიოდი შეიძლება ქონდეთ ურთიერთობა, შეხვედრა ჩანს, მაგრამ არ არის მყარი. Საბოლოოდ, საბოლოო პასუხი თქვენთვის მომინდვია. თქვენთვის მომინდვია, იმიტომ რომ აქ ამოვიდა გარკვეული არგანი, რომელსაც მე დავიტოვებ, ხო, ამ პასუხს. არ გეტყვით, მოდით. არ გეტყვით, იმიტომ რომ რაღაცები თქვენს უნდა გაიაზროთ, რაღაცები თქვენც უნდა დაინახოთ და ეს აუცილებლად მოხდება ისე, როგორც თქვენი სულიერი განვითარებისთვის იქნება კარგი. თქვენ მაინც სამყარო გფარველობთ, ამიტომ თამამად შემიძლია ვთქვა, არ გავამხილო უფრო სწორად. თამამად შემიძლია არ გავამხილო, აი ეს საბოლოო პასუხი. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ტაროს გაშლა, შეშლილი მთვარის, ასეთი სახელწოდებით შეშლილი მთვარე ტაროს გაშლა. Патрик Валенсас редакторობით და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. დაშორებულ პიროვნებასთან შერიგების შანსები და პერსპექტივები. რამდენად არის, როგორ ხედავს ტარო ამას? და ღირს თუ არა შეხვედრა და შერიგება მასთან? აი ესეთი. ესეთი გაშლა იყო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეგეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.